მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. თქვენი ყოფები ტარო სარხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა. ასეთ თემაზე 10 დღის პროგნოზი. ნახოთაბა, მომდენო 10 დღე რითი იქნება აღსანიშნავი თქვენს ცხოვრებაში. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ იყოთ სრულუფლებიანი წევრი არხის და არ გამოგეპაროთ ასეთი საჯარო ვიდეოს საჯარო გაშლები. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მისმინეთ, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს. ესე იგი 10 დღის პროგნოზი, ნახოთაბა. ჯერ მოდით შევეკითხოთ ოშოძენ ტაროს, როგორი ენერგეტიკა იქნება მომდევნო 10 დღეში. საინტერესოა, როგორი ენერგიები იმოძრავებენ 10 დღის მანძილზე. ზოგადად მიმდინარეობს საჯარო გაშლა. 10 დღის პროგნოზი. ოშოძენ ტაროს ვეკითხებით ენერგო ინფორმაციულ ველზე, როგორი ველი იქნება ამ 10 დღის მანძილზე. შევხედოთ. თქვენი ახლანდელი განცდები ჩანს და იმედი გაქვთ, რომ ყველაფერი კარგად იქნება. მაგრამ მოდით ასე შევხედოთ სიტუაციას. წარსულში რატომ ხართ ჩარჩენილი? წარსულიდან უნდა გამოხვიდეთ თქვენ. თქვენ წინ არის რაღაც პერსპექტივა, ძალიან კარგი პერსპექტივა გაქვთ, ნახეთ, ძალიან კარგი პერსპექტივა გაქვთ. რატომ ხართ ჩაბღაუჭებული წარსულზე? წარსულზე ფიქრები არაფერში არ გამოგადგებათ. შეიძლება გამოცდილება გამოიყენოთ, მაგრამ წარსულზე ფიქრები, ეს არაფრის მომცემი არ არის. უნდა იფიქროთ მხოლოდ მომავალზე და იმ გამოცდილებების გამოყენებით უნდა გამოვლოთ ის ნაბიჯები მომავალში, რომელი გამოცდილებებით თქვენ გაიარეთ წარსულში. აი ამითი არის კარგი წარსული, როგორც აი გაკვეთილი, აი ესე გაკვეთილს რომ გაივლის ადამიანი. 10 დღის პერსპექტივა. ეს 10 დღე რაღაცას დაგანახებთ, რაღაცა სიახლეების პერიოდი იქნება. კარგი სიახლეების, მინდა გითხრათ, კარგი სიახლეების, რაღაცა ბედნიერი სიახლეების პერიოდი იქნება თქვენ ცხოვრებაში. 10 დღე. 10 დღე. 10 დღეში ჩანს თქვენი მდგომარეობა, სულიერი მდგომარეობა. გაქვთ შანსი, რომ გადადგათ ნაბიჯი, მაგრამ ვერ ბედავთ. არადა ეს თქვენია, თქვენი სიტუაცია. სამყაროა თქვენს მხარეს არის, შეგიძლია თამამად იმოქმედოთ. ასე ვთქვათ, მწვანე გაქვთ ანთებული, ყველაფერი კარგად იქნება. მოდით ვნახოთ ახლა, შევეკითხოთ ტარო რაიდერს. ტარო რაიდერს შევეკითხოთ. 10 დღე, მომდევნო 10 დღე, რას მოგიტანთ? რას მოგიტანთ მომდევნო 10 დღე? ეხლანდელი თქვენი სიტუაცია არის ძალიან მღელვარე და გინდათ რომ რამინარე დამთავრდეს ეს სიტუაცია, გაირკვეს ყველაფერი, იმიტომ რომ გაურკვეველ მდგომარეობაში ხართ. ხართ განცდებში და ფიქრობთ, რომ ან იქით, ან აქეთ. აბა ვნახოთ, როგორ გაგრძელდება ეს სიტუაცია. პრობლემა ჩანს მამაკაცის მხრიდან. ეს მამაკაცი არის რაღაც ჯიუტად დგას თქვენთან მიმართებაში, თითქოს გეჯიბრებად, თითქოს თქვენ გიყურებთ, თქვენს რეაქციებს აკვირდება. დაბა ვნახოთ თქვენი ნაბიჯები, თქვენი ნაბიჯები აი ამ სიტუაციაში, ვნახოთ აბა თქვენი ნაბიჯები. ნახეთ, ჩემო კარგო, თქვენ ძლიერი ქალბატონი ბრძანდებით, როგორც ეტყობა ეს გაშლა ეხება ქალბატონებს, იმიტომ რომ ისეთი ინფორმაცია დაიძრა, რომელიც უფრო ქალბატონისთვის არის. თქვენ ხართ ქალბატონი, რომელსაც მაინც და მაინც პირად საკითხებში არ უმართლებს.
მაგრამ ამ ქალბატონს ენატრება სიყვარული, ენატრება კარგი მეგობარი მამაკაცი, რომელზედაც რომთანაც მას უნდა, ესე იგი, აი აზრების გაცვლა, გამოცვლა, ფიზიკური სიახლო, ვერადომაც არა სიყვარული უნდა. და მას აი ეს ადარდებს, იცით? აი როგორც ხედავთ, როგორ მოწყენილია, ნახეთ, როგორ მოწყენილია. მაგრამ სამაგიეროდ, როგორც ბონუსის სახით, სამყარო უგზავნის მას, აი ეს რაღაცა გულის გადასაყოლებელ რაღაც ისეთი საჩუქრებს ფინანსების თვალსაზრისით. ფინანსურად ამ ქალბატონს კარგად აქვს საქმე აწყობილი. არაფერი არ უჭირს ყოველ შემთხვევაში ფინანსურად. და მშვენივრად აყოლებს კიდევაც გულს ამ ფინანსურ საკითხებს. აფავ ნახოთ, ესე იგი, 10 დღე, 10 დღეში როგორ ვხედავთ ჩვენ ამ ქალბატონის, ანუ შეიძლება თქვენც იყოთ ეს ქალბატონი, ვინც მიყურებთ, როგორ ხედავს ტარო ამ ქალბატონის ბედიღბალს პირად საკითხებში. ბედიღბალს პირად საკითხებში. როგორც ხედავთ, ნახეთ, როგორი მცირე კონფლიქტური სიტუაცია, რაღაცა გაუგებრობა, რაღაც გაურკვევლობა, მაგრამ აი სიტუაცია ითხოვს დიალოგის გზით გარკვევას. დიალოგის გზით ყველაფერი კარგად იქნება. აქ ჩანს ორი ადამიანის, ნუ ამ შემთხვევაში რამდენიმე არიან, მაგრამ ჩვენ ვსაუბრობთ პირად ურთიერთობაზე. აქ ჩანს ორი ადამიანის ქიშპობა, ასე ვთქვათ, ჩუმი, არამე და არამე. არამ ჩემი უნდა გავიდეს სიტყვა და არა ჩემი სიტყვა უნდა გავიდეს. გესმით, რაღაც ერთმანეთს ეჯიბრებით. აი ეს წვილი. აბა ნახოთ შემდეგ მისი ნაბიჯები თქვენკენ, ნახოთ, აბა მისი ნაბიჯი. მისი ნაბიჯი თქვენკენ. თქვენ მის ცხოვრებაში ჩანხართ როგორც საინტერესო, ჭკვიანი და სერიოზული ქალბატონი. ის გიყურებთ აი ასეთნაირად, როგორც სერიოზული, ჭკვიანი და საქმიანი ქალბატონი და სხვათაჯორის გაფასებთ. აბა ნახოთ მისი ინტერესი. ხომ არ არის მისი ინტერესი ფინანსები, რამდენადაც თქვენ უფრო კარგად ფინანსური სფერო გამოგდით. აბა ნახოთ მისი ინტერესი ხომ არ არის ფინანსები. ჩემო კარგო, იცით რა არის ახლა? თუ აქვს მას ინტერესი ფინანსური, ცუდი არაფერი არ არის ამ შემთხვევაში. იმიტომ რომ ამ ფინანსურ ინტერესთან ერთად მას უნდიხართ თქვენც. მას უნდა თქვენთან დაოჯახება. აი ნახეთ, შეხედეთ. მას უნდა თქვენთან დაოჯახება. სერიოზული ურთიერთობა, სერიოზული ფიქრები, სერიოზული ინტერესი აკავშირებს თქვენთან. აბა შევხედოთ ახლა თქვენი დამოკიდებულება ამ პიროვნების მიმართ. როგორი დამოკიდებულება გაქვთ თქვენ? თქვენ ამჯობინებთ მდუმარებას და ფიქრს. და იცით რა არის? ინტუიციის ხმას უგდებთ ყურს. რას გიკარნახებთ? შინაგანი ხმა, ინტუიცია, თქვენი ეგო. და სხვათაშორის კარგი ინტუიცია გაქვთ. აბა ნახოთ, თქვენ აგრეთვე გაქვთ რაღაც ისეთი არჩევანს აკეთებთ, იცით? არჩევანს დარჩეთ თუ გახვიდეთ ამ ურთიერთობიდან. აბა ნახოთ, რას გირჩევთ? თქვენი შინაგანი ხმა, თქვენი ეგო. თქვენი ეგო, ნახეთ. თქვენ როგორც ვთქვი, სერიოზული ქალბატონი ხართ და არჩქარობთ არჩევანის გაკეთებაში, არჩქარობთ, როგორც წესი, ესეთი ბუნება და ესეთი ხასიათი გაქვთ თქვენ. ეს ურთიერთობას საჭიროებს რაღაც თითქოს განახლებას, აღდგენას, რაღაც ახლებურად წარმართვას. უფრო საინტერესო რომ იყოს. მოკლედ, რაღაც რეაბილიტაციას საჭიროებს ეს თქვენი ურთიერთობა, განახლება. ეხლა ამ ეტაპზე ჩანს თქვენი ურთიერთობა რაღაც ცოტა კონფლიქტური, შეიძლება ცოტა დაშორებულიც, რაღაც იცით როგორი, შეიძლება ერთად იყოთ, მაგრამ რაღაც წყალქვეშა დინებები არის თქვენ შორის, რაც თქვენ არ გამოგეპარებათ და რასაც თქვენ ამჩნევთ. და სხვათაშორის ეს გაინტერესებთ, რა არის, რას ნიშნავს ეს, რასაც თქვენ აი ეს იდუმალად ამჩნევთ ამ პიროვნებას. რა არის ეს? რა არის ეს? მინდა გითხრათ, რომ ეს პიროვნება თქვენ არ გიმხელთ თავის სერიოზულ დამოკიდებულებას თქვენს მიმართ. ისიც ის არის შემდგარი პიროვნება და იცით რა არის? თუ იტყვის, რომ დავოჯახდეთ, მაშინ უნდა დავოჯახდეს კიდევაც, ხო? ეს ისეთი პიროვნება არა, რომ გაისროლოს სიტყვები და თქვათ არ შეასრულოს. ფიქრობს ადამიანი, ფიქრობს.
და აგრეთვე ამაზე საუბარიც აქვს და ჰქონიათ თქვენთან მიმართებაში და ოჯახებასთან დაკავშირებით. ფინანსურად გამართული ოჯახი იქნებით ორივე. აქ ჩანს უძრავი ქონების შეძენა შემდგომ თქვენი დაოჯახების შემდეგ და ბევრი ბევრი კარგი რამე. აი ეს აქ გადმოვდოთ პროგრამის შესადგენად, ბოლოს მოგაწოდებთ პროგრამას. ვნახოთ როგორ ხედავს ტარო თქვენს აი ამ ურთიერთობას, თქვენს წყვილს. როგორ ხედავს, როგორ მოსწონს ტაროს ეს თქვენი წყვილი. როგორ მოსწონს, რამდენად ბედი ხართ ერთმანეთის. აბა ვნახოთ, შევხედოთ. შევხედოთ. შევხედოთ, ეს არის შვიდიანის მონეტები. ადამიანი, რომელიც ეხლანდელი მდგომარეობა ამოვიდა ამ პიროვნების, რაღაცაზე გულის წყვეტა აქვს. მას გონია, რომ ეს ურთიერთობა დამთავრდა და აბა ვნახოთ, მას გონია, რომ ეს ურთიერთობა დამთავრდა და აი ეს რაც იყო თქვენ შორის, ეს ყველაფერი ფუჭი გონია. და ნახეთ, მონეტები, ძალიან ბევრი მონეტებია თქვენთან. ამ გაშლაში ვისაც ეხება ახლა ეს ძალიან ბევრი მონეტებია. თითქმის სულ ფინანსებია. ფინანსებზე საუბარი, რაღაც ფინანსებს მიყავს. ეს თქვენი ურთიერთობა, იცი, დაინტერესებაც კი ფინანსებისკენ უფრო არის. რა თქმა უნდა, თქვენც გაქვთ ღირსებები, მაგრამ ამ პიროვნებას თქვენ აინტერესებთ ფინანსურადაც. არ გამოვრიცხავ, რომ ესე იყოს. ნახეთ რა ამოვიდა. აი თქვენი ურთიერთობა ძალიან მოგწონთ ერთმანეთი მასაც და თქვენც მოგწონთ ის. თქვენი სული, ესე იგი, თქვენი აზრების, თქვენი სულის და გულის გაცვლა გამოცვლა ხდება. აი ისე მოგწონთ ერთმანეთი, რომ მე ვერ გეტყვით, რომ ეს იყოს აი ესეთი სიყვარული, რომ თავგადაკლული, უფრო როგორ იცით, მატერიალური, აი მენტალურ დონეზე სულიერი სიყვარული ჯერ არ არის. ალბათ განვითარდება ესეც თანდათანობით, განვითარდება ეს ყველაფერი. ვნახოთ აბა პერსპექტივა, ამ ურთიერთობის პერსპექტივა, გენაცვალი მონეტების ცვენაა. ეს პიროვნება მოიაზრება როგორც ოჯახის мама, შესანიშნავი мамаკაცი. თქვენნაირი ბედნიერი ქალი, ჩათვალეთ, რომ აი ძალიან იშვიათი იქნება. ეს პიროვნება რო გახდეს თქვენი მეუღლე, ოჯახის мама, ოჯახის მეუღლე, შვილების мама შესანიშნავი. ამ პიროვნებას არ უყარს განზე გახედვა, ღალატი ცოლის, მან თუ ცოლი მოიყვანა, მორჩა, მის გვერდით იქნება. აი ესეთი პიროვნება გელოდებათ თქვენ ჩემო კარგო. ძალიან კარგი ინფორმაცია მოვიდა. ვიზედაც რეზონირდება ახლა ეს. აი პირდაპირ მინდა ვთქვა, რომ ბედნიერი ქალი იქნებით. ახლა აქ მე მინდა პროგრამა წარმოგიდგინოთ თქვენ. აქ აი ეს შემიძლია და ნუ პრინციპში საკმარისია აი ეს სამი არკანი როგორც პროგრამა თქვენთვის. აი ნახეთ. კი, ესეც რატომაც არა, ესეც იყოს. აი ნახეთ, ეს შედგა პროგრამა. დასკრინეთ, შეინახეთ. და როცა დახედავთ ხო, გაგახსენდებათ, რომ ეს ჩვენი დღევანდელი საუბარი შედგა, ესე იგი, უახლოესი 10 დღის ინფორმაცია და არა მარტო 10 დღის, აი ეხლა, აი ამ 10 დღეში ჩაიყრება საფუძველი აი ამ მოვლენას, აი ამ სიტუაციას, რომელსაც ექნება გაგზელება აი ასეთი უახლოვეს მომავალში. ეს არის თქვენი პროგრამა. დასკრინეთ და შეინახეთ. მინდა მადლობა გითხრათ ჩემო კარგებო, რომ მისმინეთ, რომ მიყურეთ, ვინც ახლა გამოიწერა ტაროს არხი, მათაც მადლობა. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ვიდეოს ქვემოთ არის ინფორმაცია, სადაც მითითებული აპლიკაციები, ჩემი ტელეფონის ნომერი და ისედაც შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343.
დამირეკეთ დამი მესიჯეთ და ვთქვათ დროს საათი, რომელიმე აპლიკაციაში დაგირეკოთ ვიდეო ზარით და გავშალოთ ტაროს კარტი თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენ ამ შეკითხვებზე მიიღებთ ინფორმაციას და ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. ასე მუშაობს ტარო ჩვენთან მიმართებაში. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, ღვთისმფარველობა და ბედნიერი დღეები გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.